ჰაფეს ალადინი 1973 წელს დაიბადა. დედამისი მშობიარობისას გარდაიცვალა. ექსცენტრიულმა და ნავთობის ამოუწურავი მარაგის მქონე ლიდერმა ახლახანს საკუთარი ოლიმპიური თამაშებიც კი ჩაატარა. სტარტზე, მოემზადეთ? თამაშებზე მან 14 ოქროს მედალი მოიპოვა. ალადინ, ალადინ, ალადინ. მან 300 ვადიური სიტყვა ალადინის შეცვალა, მათ შორის სიტყვები დადებითი და უარყოფითი, რამაც მასიური გაუგებრობები გამოიწვია. რომელი ამბავი გაუწყოთ, ალადინი თუ ალადინი? ალადინი. თქვენ აი ალადინი ხართ.